Bakuryan-ի սավարժիշո ցենտրի ակ վարժիշովդեն իմիտոմ որ Bakuryan-ի եմթխյոդա իմ կլիմատուր պիրոբեվս իմ թիան խարես սադաց եկ տարդեբոդա դա ամիտոմ իկունին ակ սակմի արակոնդա սուտրամպի զեդավդիոդիտ մարտալիա քալամնեվի գեցուամ մեշենդեր կարոշեպի գամուճտա գայնցալ մարամ ես չենտիս իսետի ռեզոնանսի իկու Ռո չենց ունա կոպիլի կավիտ հատքմա ունդա մողթունավեբի։ Հապսը կարշերից խապսը զամցրից մեսամես բարդակյադազը, ուկանասին ընլով պիտյալուր նախսրոմ շիասուլ է, որտես զամսախորովոլի հոստատի կովա տակազը։ Նարիանշի թավուկ է թիլազ է, սացատ թավուկ է թիլաս ուզախի են, դիդի տվարի դղեսաց։ Ձերտիլի շավի ռոգամո չտեմ ուդա, վիծոդիտ ուկոյ արձևի ռաղացած ու թվալ թվալեպցրով, դեսխած, թավուզերը դայիճիրոցնա, ես եգի շեկրավ դա պտեպս կիսերց գաճի մավ դանդարով գոր տրի այս է մոդիո դա։ Ֆրիստայլիս մի մարդուլեբա սակարթվելուշի ակտուալուրա դա թորմետի ծլիսին դայիցխով, რაც თავიდან იყო გართობის დონეზე და შემდეგ რაც წლები გავიდა და უფრო მეტი და მეტი ჩართულობა გამოიხატა ამ დისციპლინების მიმართ, გადავიდა ეს პროფესიონალურ დონეზე. ეს ღონისძიებები როგორც ორგანიზატორებისთვის, ასევე მონაწილეებისთვის და ადგილობრივი სპორტსმენებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან მათ უჩნდებათ მეტი სტიმული, მეტი მოტივაცია, რომ მოემზადონ და თავიანთ სახში, ასე ვთქვათ, წარმოაჩინონ თავი და საქართველო დასვან საშეჯიბრო რუკაზე. ფრასები რა ჩენდება, ამდენი შრომა რა შეიხარჯება, დარჩება და ძალიან წაადგება ჩვენს ქვეყანას მომავალი ათლეტების გაზრდაში. გამოცდილებას ვიღებთ ესეთ სპორტსმენების გვერდზე სრიალით. ვეცდებით რომ ეს შედეგები და ეს გამოცდილება გამოვიყენოთ საერთაშორისო ასპარეზზე გავიტანოთ ჩვენი შედეგები და 2023 წელს უფრო კარგად წარმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა. იყოს არამხოლოდ მიზანი გამოსვლა და მონაწილეობა, არამედ ჩვენს ქვეყანაში მედლის აღება იყოს ჩვენი მიზანი. It was really fun to be here. Everybody was cheering. It gave me really a lot of energy and I'm really looking forward for the World Championship. It's always a lot of work to become good in something. So if you mixed a bit everything, the passion, the work, that can help you to become a good athlete. შეჯიბრი საქართველოს შირო ჩატარდებოდა მართალგესა ძნელად თუ წარმოვიდგენდი. ცოტა არ იყოს აი დაუჯერებელიც არის რა, იმიტომ რომ სოფლიო თასის ეტაპია. ეს არის ისეთი დონის შეჯიბრი, აი როგორიც ვთქვათ, სოფლიო ჩემპიონატია ან ოლიმპიადა არის. თუ ჩვენ გვინდა რაღაცაში, სოფლიოში გამოჩნდეთ და მივიღოთ შედეგი, მით უმეტეს შრომის უნარიანი და კარგი ახალგაზრდობა გქონს. უნდა გავიჭიროთ და მხარში ამოვიდგეთ ახალგაზრდებს, რომ დღეს იქნება თუ ხვალი იქნება, ჩვენ ჩვენი მომავალი და სახელი მივიღოთ. ამას თამამად ვიტყვი, ალბათ სწორე გამიგებ, რაც ვიყავით და გვიცნობენ როგორც საქართველოდან ბორჯომის რაიონ და ბაკურიანი ისე მაგდონეზე, რომ ხელმეორედ დაბრუნებული ყავით.